მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი ყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს საჯარო გაშლა. თქვენ წინაშია ოშო ძენტარო და უნდა გავშალო ოშო ძენტარო ასეთ თემაზე. როგორ სიტუაციაში იმყოფებით და როგორ სიტუაციაში ინატრებდით ყოფნას? Როგორ სიტუაციაში ინატრებდით ყოფნას? დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. ესე იგი, როგორ სიტუაციაში იმყოფებით და როგორ სიტუაციაში ინატრებდით ყოფნას? ნახოთ, როგორ ხედავთ, აბათ, არა, როგორ ხედავთ, აი ეხლა ამ სიტუაციაში თქვენ როგორ სიტუაციაში იმყოფებით? მოდით დავიხმარ ზელანდიის ტაროსაც. აი ისიც. ესე გამოიყურება, აი ესე, ნახეთ, როგორი ლამაზია. ესე იგი, თქვენ წინაშია ორი ტარო, ზელანდიის და ოშო ძენ ტარო. და ჩვენ უნდა ვისაუბროთ ასეთ თემაზე: როგორ სიტუაციაში ხართ და როგორ სიტუაციაში ინატრებდით ყოფნას? ნახოთ, აბა, რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის. ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. თქვენ წინაშია ორი საუკეთესო, ერთმანეთზე უკეთესი დასტა: ოშო ძენ ტარო და ზელანდიის ტარო. გავ ესე ჩობია. ესე იგი, როგორ გხედავთ, მოდით ახლა დავსვათ ასეთი შეკითხვები. როგორ გხედავთ თქვენ ტარო? ახლა ვეცდები, რომ ისეთი შეკითხვები დავსვა, რომელიც თქვენს გაინტერესებთ. როგორ გხედავთ თქვენ თქვენი განწყობა არსებული სიტუაციის მიმართ? თქვენი განწყობა არსებული სიტუაციის მიმართ. თქვენს გვერდით არის სამყარო ჩემოკარგო. გაწვდით აზრებს, ფიქრებს, მაგრამ ქაოსია. აი ნახეთ თქვენი დაახლოება. სამყაროსთან ახლოს ხართ, სამყაროს თქვენთან არის ახლოს, რამდენადაც აქ ეჭვი მაქვს, რომ თქვენ ხართ განსაცდელში. როცა ადამიანი არის განსაცდელში, მაშინ განსაკუთრებით ახლოს არის სამყარო ადამიანთან. თქვენ ხართ ახლა განსაცდელში. აბა ვნახოთ, ამ განსაცდელს როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო? ამ განსაცდელს, ამ განსაცდელში თქვენ ხართ ძალიან ინტენსიურად, რო იტყვენ, აი დამუხტული, ცეცხლოვანი ენერგიით. გესმით? აი რაღაც საბრძოლველად. საბრძოლველად რაღაც ეს არის, არ ვიცი, საკუთარი თავის დამკვიდრება რაღაც საკითხში, პიროვნებისთვის ბრძოლა, რაღაცა საქმისთვის ბრძოლა, თუ მე ვსაუბრობ ზოგადად, ანუ როგორ სიტუაციაში იმყოფებით თქვენ და როგორ სიტუაციაში ინატრებდით ყოფნას. რამდენად მძიმეა ეს სიტუაცია თქვენთვის? აბა ვნახოთ. იცით რა, აქ ჩანს კიდევ ის არასწორი გზა, რომელი გზითაც თქვენ მიდიხართ. ეს არ არის თქვენი გზა. თქვენი ფაველი ანგელოზი გეუბნებათ, რომ შეიცვალე კურსი, მაგრამ არა, თქვენ არაფრის შეცვლა არ გინდათ. მიზან დასახული, ძალიან ამბიციური ხართ. და თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ ეს არის თქვენი არჩევანი. მოდით ვნახოთ, აბა, თვითონ ეს სიტუაცია თქვენთან მიმართებაში როგორ დგას.
როგორც გას ეს სიტუაცია თქვენთან მიმართებაში. თქვენ შეთაშორის აცნობიერებთ, რომ ძალიან გეწინააღმდეგებათ ეს სიტუაცია. გესმით, გიწევთ თქვენ ბრძოლა იმისათვის, რომ რაღაცა თავი დაიმკვიდროთ ამ სიტუაციაში, რომ თქვენ შკოლზე მოუგრიხოთ თავი ამ სიტუაციას და ცოტა იყოს გიძნელდებათ. რთულია ამ სიტუაციიდან გამოსვლა. ესე იგი, აქ რეები არის, აქ არის მეფე, ცისარტყელას მეფე, აქ ცისარტყელას მეფე და ვაჟის ცეცხლოვანი ვაჟი, კი ბატონო. ხო, ესე იგი, თქვენ ძალიან გიძნელდებათ აი ამ სიტუაციის თქვენ ჯგუაზე წამოყვანა. მოდით ნახოთ, აი რა სირთულეები შეიძლება წარმოიშვას აი ამ ბრძოლაში. ეს უკვე ძალიან კარგია, თქვენ გეხმარებათ სამყარო რაღაც თავის უნივერსალური ენერგიებით, რაღაცა მადლი გადმოდის თქვენზე და არ დაგავიწყდეთ 10-იანი ციფრი. უკვე ამდენს ვსაუბრობთ და უკვე უნდა დაიმახსოვროთ რაღაცა ნიუანსები, იმიტომ რომ ძალიან ხშირ შემთხვევაში მე ახსნა განმარტებას ვაყოლებ ხოლმე თითოეულ არგანს. 10-იანი, ეს არის ერთი ციკლის დასრულება, რაღაცა მთავრდება თქვენს ცხოვრებაში და რაღაცას თქვენ აი ამ ახალ ციკლს ხვდებით რაღაც ძალიან ისეთი ამაღლებული, იცით, ამაღლებული, თითქოს რაღაც ყველაფერი რთული რჩება თქვენს წარსულში. ნახოთ აბა, როგორი იყო წარსული? აი წარსული იყო აი ასეთი ძალიან სახიფათო ნაბიჯებით გადადგმული. შეიძლება ითქვას, რომ აი ძალიან სარისკო ნაბიჯები გადაგიდგამთ. სარისკო. თითქოს თქვენს თავს ცდიდით, რომ აი რამდენი შეგიძლიათ, რა შეგიძლიათ, რისი გამკეთებელი ხართ. ცეცხლს ეთამაშებოდით მოკლედ. გაგიმართლათ. მოხვედით აქამდე. კი ბატონო, როგორ ხედავს თქვენს მომავალს? თქვენს მომავალს ხედავს, ცოტა არ იყოს ნაწილობრივ ილუზიაში იმყოფებით და კიდევ გიმეორებთ, ასეთი სიტუაცია თქვენ უკვე მეორედ გაქვთ ცხოვრებაში. მეორედ. ერთხელაც ჰქონდათ და იქიდან მშვიდობიანად გამოხვედით და ეხლა ისევ მეორედ გაქვთ აი ესეთი ციკლი. თქვენ ცხოვრებაში რაღაც ახალი იწყება, თქვენ ცხოვრებაში რაღაც ეს არის ტრანსფორმაცია, რაღაც გადასვლა ერთი პერიოდიდან მეორეში. პირველად გადარჩით მშვიდობიანად. ეხლაც ჩანს, რომ სამყარო თქვენს მხარეს არის, სამყაროს უყვარხართ, მინდა გითხრათ და აი აქედანაც მშვიდობიანად გამოდიხართ. ნახოთ აბა რა ეთქობა ეს წინააღმდეგობები, დაბრკოლებები. აბა ნახოთ წინააღმდეგობები, დაბრკოლებები. ნახეთ ახლა აქ ჩანს გამპირობება. თქვენ ჩახართ პიროვნება, რომელსაც ყოველთვის უჩიჩინებდნენ თავისი ახლობლები თუ ოჯახის წევრები, რომ არაშენ ამას ვერ ისავ, არაშენ ამის გამკეთებელი არ ახარ, არაშენ ეს არ გამოგივა, არაშენ ის არ გამოგივა. მოკლედ, რეალიზაციის საშუალებას თქვენ არ გაძლევდნენ. ეხლა გაქვთ ეს შანსი, რომ გამოიყენოთ და თქვენი თავი გამოავლინოთ. ხომ გესმით? თქვენი თავი გამოავლინოთ მთელი თავისი ღირსებით, რაც კი გაგაჩნიათ, რაც სამყარომ მოგცათ. შთაგბერად, ასე ვთქვათ. თქვენ გაქვთ შანსი, რომ გამოავლინოთ თქვენი ნიჭი, გონიერება, ჭკვიანური ნაბიჯები და დაუმტკიცოთ ადამიანებს, რომ თქვენ არ ხართ ისეთი, როგორიც ისინი არიან. ისინი არიან, როგორ გითხრათ, ჩვეულებრივები. გესმით, თქვენ ხართ გამორჩეული. ისინი გამჩნევდნენ, რომ თქვენ არ იყავით მათნაირი ჩვეულებრივი და ამიტომ ყოველთვის გეუნებოდნენ, რომ შენ ეს არ გამოგივა, გაჩერდი, შეწყვიტი ამის გაკეთება, გაჩერდი, შეწყვიტი ამაზე ფიქრი. უნდოდათ, რომ მათნაირად გეფიქრა. და ნუ გარკვეულწილად რაღაც მიაღწიეს ამას და თქვენ თუ რამე ცუდი გინახავთ ცხოვრებაში, ბჭყალებში, ეს მათი დამსახურებაა. გესმით? ეს მათი დამსახურება, თქვენ თუ სადმე ვაი დაიცახეთ. იმიტომ რომ თქვენი ჭკუით რომ გემოქმედათ, თქვენი ჭკუით,
და მიშვებული რომ ყოფილიყავით, აი თქვენ უკეთესად იქნებოდით და აი ამდენი წვალება აღარ გექნებოდათ. რაც გაიარეთ ხო, აი ეს განსაცდელები, თქვენ უფრო მოკლე პერიოდში გაივლიდით ამას და აი ასე გრძელვადიანი არ იქნებოდა. თქვენ ეხლა მეორედ იწყება რაღაც მეორე ციკლი თქვენ ცხოვრებაში და თქვენ რომ არ დაგეჯერებინათ მათვის, ეს ალბათ უფრო მალე დამთავრდებოდა და უკვე დაწყებული იქნებოდა გამონათება თქვენ ცხოვრებაში. ვნახოთ აბა ამ გამონათებას როგორ ხედავს ოშო ძენტარო. ამ გამონათებას როგორ ხედავს ოშო ძენტარო. გამონათება ჩანს აი ასეთნაირად. აქ ჩანს შეყვარებულები, თავარი არკანი ამოვიდა. მშვენიერი, კარგი, ბედნიერი, აბა რას მოგიტანთ ეს ბედნიერება თქვენ? ნახეთ, თქვენ დაბრძენებულო ადამიანო. ცხოვრებით დაბრძენებულო ადამიანო, თქვენ მოგიტანთ ეს ურთიერთობა დიდ ბედნიერებას. თქვენ ხართ ისეთი ადამიანი, რომელიც ჰარმონიზებას ახდენს, კოსმეური და მიწიერი გრძნობების ჰარმონიზებას, გესმით? თქვენ ხართ როიტყვიან ვნებიანი ადამიანიც მიწიერი სურვილებით გაშღენთილი და აგრეთვე მორწმუნე, ღვთისნიერი, სამყაროს შვილი, გესმით? თქვენ არ გავიწყდებათ არც სამყარო, არც სულიერება, თუმცა ვნებიანიც ხართ და მიწიერი ცხოვრების აი ეს წესებიც გიზიდავთ, ეს რაღაცა მიწიერი ხორციელი სურვილებიც, მაგრამ თქვენ არ გავიწყდებათ მენტალური თქვენი განვითარება და თქვენი სულიერი განვითარება. აი ეს ამოვიდა თქვენთან დაკავშირებით. მე წინა ვიდეოშიც გითხარით და გამომარტე ეს არკანი და აქაც ამოვიდა თქვენთან დაკავშირებით. ადამიანი, რომელსაც აი მომავალში უმართლებს, მრავალ მხრივად უმართლებს პირად ურთიერთობაში და აგრეთვე ნახეთ რა მხელა მადლი გადმოდის სამყაროდან. სამყაროს თქვენ უყვარხართ, მიუხედავად იმისა, რომ ბევრი შეცდომები დაგიშვიათ. გესმით? ბევრი შეცდომები დაგიშვიათ და მიუხედავად ამისა თქვენ უყვარხართ შემოკარგო, იმიტომ რომ თქვენ აცნობიერებთ თითოეულ ნაბიჯს, გრძნობთ თქვენ შეცდომას, აანალიზებთ, გესმით? თქვენ როიტყვიან წაკითხული გაქვთ თქვენი ბუნება, თქვენი ხასიათი და გადაფასებაც კი მოახდინეთ თქვენ ცხოვრებაში, რა გაგიკეთებიათ ცუდი, რა გაგიკეთებიათ კარგი, ვისთვის რა გიწყენინებიათ, ვისთვის რა გითქვამთ, ეს ყველაფერი თქვენ გაანალიზებული გაქვთ და სამყარო ამას ხედავს. სამყარო ამას ხედავს. მოდით აბა ვნახოთ ზელანდი როგორ ხედავთ თქვენ. ზელანდის ტარო. ეს მაღლა აწიოთ. როგორ ხედავთ? ანუ მეორე შეკითხვა, როგორ სიტუაციაში ისურვებდით ყოფნას? როგორ სიტუაციაში ისურვებდით ყოფნას? აბა ვნახოთ და რა შეგიძლიათ, რისი შეცვლა შეგიძლიათ. აბა ვნახოთ, როგორ სიტუაციაში შეგიძლიათ ყოფნა, ისურვებდით ყოფნას. ნახეთ, თქვენი ბედი თქვენს ხელთ არის შემოკარგო. თქვენი ფიქრები ზოგჯერ მიდის ღრმა წარსულში, ცოტა არ იყოს სევდა დაგსდევთ, რომ თქვენ შეგეძლოთ უფრო უკეთესად გეცხოვრათ, მაგრამ არაუშავს მაგაზე გული არ გაიტეხოთ. თქვენ შეგიძლიათ იცხოვროთ მომავალში წარსულით, იმ წარსულის გამოცდილებებით, იმ წარსულის ფიქრებით თუნდაც. თქვენ ხო უკვე გაიზარდეთ, ხო ესეა? ამ წარსულის გამოცდილებებზე, ამ წარსულის განსაცდელებზე თქვენ უკვე ხართ პიროვნულად გაზრდილი. ეხლა უკვე შეგიძლიათ იცხოვროთ მომავალში წარსულის მოგონებებით, უფრო გაზრდილი, უფრო ნასწავლი, უფრო დაბრძენებული. რა ჯობია ამას, ხო ესეა? თქვენ ხართ თქვენი ცხოვრების საჭმპრობელი, ასე ვთქვათ. თქვენ თვითონ გამოჭედეთ ეს თქვენი ცხოვრება და მინდა გითხრათ, რომ გელოდებათ დიდი ბედნიერება. ოღონდაც, იცით რა, კი ბატონო, არ დაივიწყოთ წარსულის განსაცდელები, წარსული, მაგრამ მთლიანად წარსულითაც ნუიცხოვრებთ, ხო ესეა? იცხოვრეთ მომავლით. აბა შემდეგ ვნახოთ, როგორ მომავალს
გიწინას წარმეთქველებთ ზელანდის ტარო. თქვენი გზა. თქვენი გზა მზის ენერგია, რომელიც ათფობს ყველაფერს და რომელიც ასაზრდოებს ყველაფერს. მზის ენერგიის გარეშე ჭიანჭველაც ვერ იქნებოდა ცოცხალი და ვერც ერთი მცენარე, ხო? ფლორა, ფაუნა, მთელი დედამიწა, პლანეტა. თქვენს გზას ანათებს მზე, მზის სხივები. მართალია ცოტა მწვავია ეს ენერგია, მაგრამ თქვენ ხომ გიტაცებთ სათავგადასავლო ესეთი ცხოვრება. თქვენ არ შეგეშინდებათ ამისი, მით უმეტეს, როცა ეს არ არის ისეთი საშიში პირიქით დამშვიდებულია. ყველაფერი, ეს არის თქვენი გზა, მზისკენ, ფაქტიურად გამარჯვებისკენ მიდიხართ თქვენ. გამარჯვებისკენ. ეს გამარჯვება შეიძლება იყოს, იცით როგორი, მენტალური გაზრდა, მაღალ საფეხურებზე ასვლა, როგორ გითხრათ, სულიერი განვითარება. გესმით? სულიერი განვითარება უფრო მეტად. ეს არ ნიშნავს იმას, რომ აი სიყვარულში ვთქვათ, გაიმარჯვო და იმასთან იყო, ვისთანაც გინდა. არა, ეს არის ზოგადად, იცით, გამარჯვება თქვენს პრინციპებზე, გამარჯვება თქვენს თავზე, გამარჯვება თქვენს ახირებებზე. ხომ გესმით? აი ესეთი, ეს არის პიროვნული განვითარების არკანი. პიროვნული განვითარების, აი ესე, ეს უფრო ზუსტი განმარტება, ეს არის პიროვნული განვითარება. და ვნახოთ აბა თქვენს მომავალს, თქვენს გზას, როგორ ხედავს. ნახეთ ჩემო კარგო. აქ ჩანს ადამიანი, რომელსაც მოყვება წარსულის ნოსტალგია. მოყვება როგორც წარსულის ნოსტალგია, მაგრამ ეს როგორც წამალი, სულის მკურნალი, სულის წამალი. და აგრეთვე ცით სამყაროს თანადგომა გაქვთ ძალიან დიდი და ღვთის ენერგია. ნახეთ, აი, რეიკის ენერგია თქვენთან, უნივერსალური ენერგიები ტრიალებს თქვენთან, ემოციები, ძალიან ისეთი სუფთა რაღაც ისეთი ატმოსფერო, ყოველგვარი ნეგატიური ფერების გარეშე. თქვენ გელოდებათ აი ასეთი მომავალი, ასეთი სიტუაცია. სულის დამშვიდება, გესმით? სულის დამშვიდება და მოდით ნახოთ აბა, როგორი იქნება თქვენი პირადი ცხოვრება, როგორ დაინახავს ზელანდის ტარო. პირადი ცხოვრება, პირადი საკითხები. ეს არის არკანი, სადაც ჩანს, რომ ადამიანი არის თვით კმარი, საკუთარი თავის კმაყოფილი. სმეთ საკუთარ თავის კმაყოფილი. ესე იგი თქვენ აღწევთ რაღაცას კმაყოფილებას. აი აქ ჩანს კიდევ რა, იცით? არასოდეს არ შეეჭიდოთ ისეთ საქმეს, რომლის აი ტარებაც გიჭირთ. ტვირთად არ უნდა იქციოთ, გესმით? აი ეს საქმე. აი ეს რაღაც სიტუაცია ტვირთი არ უნდა იყოს თქვენთვის. თუ თქვენ დაინახავთ, რომ მისი ზიდვა არის ძიმე და უტანელი, მაშინ ეს თქვენი არ არის ეს საქმე. და ამიტომ მოიშორეთ ის, გესმით? და გადადით სხვა გზაზე. ეს არ არის თქვენი გზა. პირად ურთიერთობაზე ვამბობ. აქ ჩანს თქვენი პირადი ურთიერთობა, სადაც ცოტა რაღაცა გაუგებრობა იქნება. გესმით? გაუგებრობა. და თუ ასეთი ურთიერთობა თქვენ შეგხვდათ ცხოვრებაში, უნდა მიხვდეთ, რომ ეს არ არის თქვენი ბედი და დააღწიოთ თავი დროულად. მოდით ვნახოთ აბა, პირადი ურთიერთობა, რა პერსპექტივა გაქვთ თქვენ ბედნიერების მხრივ? გაქვთ თქვენ პერსპექტივა, ჩემო კარგო, რომ გამონათდეს თქვენ ცხოვრებაში, რომ გამოჩნდეს თქვენ ცხოვრებაში ადამიანი, რომელიც აი ნახეთ, გამოჩნდეს თქვენ ცხოვრებაში ადამიანი, რომელიც გათქმევინებთ, რომ რა ბედნიერი ვარ და გამოჩნდება კიდევაც ასეთი ადამიანი თქვენთან, გენაცვალე. და ნახოთ კიდევ აბა რა მოვიღოთ აქ. საბოლოო სიტყვა ტაროსგან, ოშოძენ ტაროსგან, რა სიტყვის აბა ნახოთ. ოშოძენ ტაროსგან და ზელანდისგანაც ამოვიღოთ თითო არკანი. რისი თქმა უნდა თქვენთვის?
ოშოძენტაროს. ოშოძენტაროს, აბა ვნახოთ. გამოიჩინოთ სიბრძნე და უკვე თქვენ აღარ გეპატიებათ აი ამ შეცდომების დაშვება, იმდენად ბევრი განსაცდელი გაქვთ გამოვლილი და სულის ტკივილი. და როგორ ხედავთ, აი ნახეთ, თქვენი სულიერი ზეიმი. თქვენ უკვე ღირსი ხართ, ნამდვილად იმსახურებთ აი ასეთ სულის ზეიმს და სულის ზეიმი კიდე როდის აქვს ადამიანს ამისი მოთხოვნილება, როცა ეზეიმება, ხო ესეა? თქვენი ბედნიერება ჩანს აქ. რა თქმა უნდა, თქვენი ბედნიერება ჩანს, თქვენი მხიარულება და თქვენი როიტყვენ უკვე დალაგება, ცხოვრების დალაგება. აბა ვნახოთ, ზელანდსაც შევეკითხოთ, აბა, რისი თქმა უნდა ზელანდს, ზელანდის ტაროს თქვენთვის. აბა, რისი თქმა უნდა სამომავლოდ. რისი თქმა უნდა. აი აქ ჩანს ის, რომ ნუეპოტინებით, ნუებძვით იმას, რაც თქვენი არ არის. აი ეს ამისი რჩევა უნდა თქვენთვის. ნუეპოტინებით იმას, რაც თქვენი არ არის. და კიდევ აბა რისი თქმა უნდა. აი თქვენ შეძლებთ იმას, რომ თავი დააღწიოთ აი მაცდურ რაღაცებს, მაცდურ აირიბ არა თქვენ როგორ გითხრათ, იმ გზებს დააღწევთ თავს, რომელიც არ არის თქვენი. გესმით? აი იმ თქვენი გზიდან გადახვალთ და გადახვალთ თქვენ სწორ გზაზე დადგებით. აი ამას გეუბნებათ თქვენ ზელანდის ტარო. და უფრო სწორად გარიგებთ, როგორ დარიგება ისე, რომ შეიცნოთ თქვენი გზა დროულად, რომ ის არ არის თქვენი და გადახვიდეთ თქვენს გზაზე. თუ ისიც არ იქნება თქვენი, მაშინ გადადით სხვა გზაზე. უბრალოდ არ მიყვეთ დიდხანს იმ გზას, რომელიც გექცევათ ტვირთად. გესმით? აი ასეთნაირად უნდა მიხვდეთ. თუ გზა თქვენთვის იქცევა ტვირთი, გზა, რომელსაც მოაქვს თქვენთვის პრობლემები და სიმძიმე, სულიერ სიმძიმე, ეს არ არის თქვენი გზა. თქვენ უნდა მიხვდეთ. აი ეს არის უბრალო მარტივი ტესტი. ეს არ არის თქვენი გზა და უნდა შეცვალოთ და დაიწყოთ ახალი ცხოვრება, ახალი ფორმატიდან. ხომ გესმით? აი ეს რჩევა მოგცათ თქვენ. Ну, ერთადერთ ვარიანტად გავშალეთ, იმიტომ რომ ძალიან გაგვიგრძელდა საუბარი. ხა ვიღაცას ენიშნება ეს ინფორმაცია აუცილებლად და გამოიყენეთ ეს ინფორმაცია, ჩემო კარგებო, ეს ძვირფას ინფორმაცია თქვენთვის. და მინდა გისურვოთ ბედნიერება და ჯანმრთელობა. აი ესე გამოიყურება ეს გაშლა, ნახეთ. ნახეთ, აი ესეთი სილამაზე არგანებია. აი ესეთი ოშოძენტარო და ზელანდი. თუ ზელანდიდან შემიძლია აი ეს ამოვარჩიო მაგალითად. ეს ამოვარჩიო, აი ესეც, ეს როგორც პროგრამა თქვენთვის. ხო, და აი ესეც. აი ეს სამი არკანი თქვენთვის როგორც აი პროგრამა მომავალში, აი თქვენი მომავალი რომ იყოს რაღაც აი ესეთი კეთილი, დალაგებული, პოზიტიური, ხო? როგორც თქვენ გინდათ რომ იყოს. ესე იგი, ჩვენ ვისაუბრეთ ასე თემაზე, როგორ სიტუაციაში ინებებდით ყოფნას. აი ეს სიტუაცია ზუსტად, რასაც გთავაზობ ზელანდის ტარო. შეგიძლიათ დასკრინოთ, შეინახოთ. თორე ეს ერთგვარი პროგრამაა უკვე ტაროს არკანებისგან შემდგარი. და აგრეთვე ოშო ძენ ტაროსგანაც მინდა მოგაწოდოთ პროგრამა. აი მაგალითად ეს და ეს. აი ნახეთ. აი ეს. ეს პირადი ურთიერთობებისთვის. პირადი ურთიერთობისთვის, უფრო სწორად, სტაბილური პირადი ურთიერთობისთვის. დასკრინეთ და შეინახეთ. როგორც პროგრამა ისე მობილურში შეინახეთ, რომ ამან იმუშაოს ამ პროგრამამ თქვენს პირად ურთიერთობის აი ამ სფეროში.
კარგით, აი ასეთი იყო ჩემო კარგებო ეს პროგნოზი, ეს ინფორმაცია და თქვენ წინაშე იყო ორი დასტა, ოშო ზენტარო და ტარო ზელანდი. ტარო ზელანდი. ესე გამოიყურება ეს ორი დასტა. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, დააცგაპეთ ვიდეოს ქვემოთ, მადლიერება გამოხატეთ, დაალაიქეთ, ეს მადლიერება აუცილებელია ტაროსთვის, ჩემთვის, ტაროს არხისთვის და რა თქმა უნდა თქვენთვის, იმიტომ რომ თქვენ მიიღეთ ინფორმაცია და მადლიერების გამოხატვა აუცილებელია ტაროსგან მიღებულ ინფორმაციაში. აი ასე ვირტუალურად თქვენ ერთადერთი ეს თუ შეგიძლიათ რომ დააცგაპოთ, მეტი არაფერი. გარდა ამისა, პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ რომელიმე აპლიკაციაში, WhatsApp-ი, Viber-ი, Messenger-ი, Skype-ი თუ რომელიც გნებავთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენსავე შეკითხვებზე გავშალოთ ტარო. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის მფარველობა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.